თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის დაარსებიდან 100 წელი გავიდა. ამ დღის აღსანიშნავად მორიგი ქართული ტრადიციული მუსიკის კონცერტი გაიმართა. ფესტივალში მონაწილეობდნენ ფოლკლორული ანსამბლები თბილისიდან და თელავიდან. კონცერტი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით განხორციელდა. 6 ანსამბლი მონაწილეობს. ეს გახლავთ ანსამბლი ადილეი, სახიობა, კონსერვატორიის ანსამბლი, დიდგორი, ძირიანი. კონსერვატორიის 100 წლის იუბილისადმი მიზღვნილი კვირეულის და ამ დიდი ღონისძიებების ერთ-ერთი ფოლკლორული საღამოს ლევანდელი დღის მონაწილეებით ანსამბლის სახიობა გავხდით. ჩვენი ანსამბლი ჩემთვის პირად დიდი პატივია, იმიტომ რომ ეს სცენა ძალიან ნაცნობია და აი ამ ამპლუაში, რასაც იუბილე ჰქვია, გვიხარია რომ გამოდივართ და ვიღებთ მონაწილეობას.